სამხატრო აკადემიის სტუდენტების გამოფენა შარდენზე დიზაინის ფაკულტეტის სტუდენტების ნამუშევრები ღიაცის ქვეშ სამი დღის განმავლობაში იქნება წარმოდგენილი. გამოფენაზე თექის შესრულებული ტრადიციული სტილის პანოები და ძველი ქალაქის თემატიკის ნამუშევრებია წარმოდგენილი. ექსპოზიციაზე ასევე გამოტანილია თექის ჩანთები, ქუდები და სხვა აქსესუარები. გამოფენის ორგანიზატორების თქმით, მსგავსი ღონისძიება საქართველოში პირველად ტარდება. Ეს არის ძალიან მისასალმებელი, რომ სტუდენტებმა მოისურვეს ესეთი მასშტაბური ნამუშევრების შესრულება და დღეს წარმოგვიდგინეს ისეთი სერიოზული ნაწარმი, რომლითაც შეიძლება რომ აი ნამდვილად ძალიან ისიამოვნოს მაყურებელმა და მე ვეპატიჟები ყველას. აკადემია ძალიან დაგვეხმარა, რომ ეს გამოფენა მოხერხებულიყო, ჩატარებულიყო. გამოფენილია ორი ტიპის ნამუშევრები, ტრადიციულ ორნამენტული და თავისუფალ თემაზე. ჩვენ გადავწყვეტით, რომ გამოფენა გარეთ გაგვეკეთებინა, შესაბამისად ეს იდეა მაგითაც მოდის, რომ ეს ქალაქის თემა გვერდშია. ძალიან დიდი სტიმული არის და ძალიან დიდი მადლობა, რომ მართლა ეს სახელოსნო ჰქონდა და ამ სახელოსნოს შეგვეძლო, რომ გვემუშავა და ყველანაირად გამოგვეხატა ის ყველაფერი, რაც ჩვენ გვინდოდა, რომ გაგვეკეთებინა და წარმოგვესახა ჩვენ პანოებზე და ჩვენ ამუშავებზე.